აი ბაბუნა, мама რამდენსაც ეგაც ხوار შეიძლება ასე. ну გადავა რამე ხიდა გვეცაღაც ეს თო. საწყალი გოზიტა ბაბუაღაც. რას არ ვიფიქრებდი მაგის სიკვდილს ვერ ვიფიქრე. мама, გეხვეწებიო გონდა ხლა რა. мама, გეხვეწები არიტირო. ცრემლი არიტირო, мама, გეხვეწები ისა და ცოტა ხალხი დადის პანაშვიძა და ნუ შეწყვიტავ ნაკად სულ. არა ისე ინერვიულე ცოტა რა. რო დაინახავ რომ მოდის ვინმე დედა რამე ხი დაგვეცა ეს თავზე კაც ასე ამნაირ ფრაზები რაღაცა მოწმენილცაზე ფეხის გავარდას გავდა. ამას თუ ქვეყანას გადაბრუნებას ვიფიქრებდი, ამას ვერ ვიფიქრებდი ასეთი ფრაზები რაღაცა. ავიწყებ პარემ რა. ვაიმე დედა ეს რა დაგვემართა. მოწმენილცაზე მეხი მოვიდა. რა გიჩიჩიჩიჩა რა საკეთ მეხი თვითონ ავახმოვ რა მეხი შვილო ნორმალური თუ ხარ შენ ცოტა ან გზნობა ჩააქსოვე ძებ ვაიმე დედა დაიღო ეს ტექსტის ავტორი დანიელ ჭონკაძე რა არის ცოტა ის რა ქვია რაღაცა გზნობა ჩამიქსოვე შენ აი შევეცდები мама რა ვაიმე დედა ეს რა დაგვემართა მოწმენდეცაზე მეხი მოვიდა არე შვილო რანაირად აბა ბაბუა მოგიკვდა თუ თხა რა იყო ახლა ჩემი შენი დიდი papa დიდი გოზიტა გარდაიცვალა და ცოტა მეიტანე გულთან ვაიმე დედა ვაიმე დედა ადექი გოზით ბიჭო მომედით ეს რა გაგვიკეთე ბიჭო ადექი თინადეი და მოვიდა რო გიყარდა ხოლმე როგორი სტუმართ მოყარე იყავი დედა ვიზიარებ ვიზიარებ გოზით ბიჭო ადექი ბიჭო თბილისომზის დავარდების მხარ ვაი მე დედა რა სამოვიჩენე კაცო ეს სიმღერა მე კიდე мама დედა ადექი ბიჭო ამას ვაფეთებ ხა თუ გინდა აი мама რა გჭირს დაფეთებაზე რო ხარ სულ ამ გადაგრია კაცო ერთი წუთი აბა რა სიმღერა უკლა რა ხო ისე დაფეთებაზე რო ხარ აქ შევწვეთ კაცო თარობა მოდის. ხო. და გავიღიმოს. ხო, ცოტა. გავიღიმოს ახ დავიჭიროთ. დედა რა მეხიდა? აა. აუ ვიჯო. რა მეხიდა გვეცაგას? რაგაცი წაგვებს დავიჭო? დედა რა დაგვემართა. მოწმენდილცაზე მეხი მოვიდა. რა მეხიდა გვეცაგას მართლა? არ ვიფიქრებდი საერთოდ? არ ვიფიქრებდი ისეთი? ეს ბატონო მიხელი, მიცვალებული შიგრი იქეთ არის, შიგრი. აა ეს არ არის ბოდიში. არა, არ. აუ ვიჯო ის ამასაც ვაფეთებ. მამა გაჩერდი ახლა, მამა არ მინდა ეს ვაფეთებ და ის. რა ხდება კაცო, მოდი აქეთ პურმა. ესე იგი რა ხდება რა? ეს პურმარილი სამბავი რა ეს? პურმარილი სამბავი ვარიანტი. საბოლოო ვარიანტი რო დავადგინოთ ახლა რა იქნება? ესე იგი ხაჭაპური ლობიანი არ გვინდა. ხო. რომელი საუბონია კაც? ხაჭაპური ლობიანი არ გვინდა. შილაფლავია არ გვინდა. ტკბილი ფლავი? არა. სოკო, სოკო არ მოწამლოს შენი არ გვინდა სოკო. თევზია პაპაპაპაპაპა ხარ გაეკვეხოს ვინმეს კი თევზი არ ვიცი ლობიო იყოს ლობი ლობიო იყოს იყოს წვანილიდან მომისე პური არ გინდა ჭადია პაპა არ გინდა ზეთიან ჭადია არ გინდა ესე იგი წვანილიდან ეს ხახვი არ გინდა ნედლი ხახვი როა ის არ გინდა წიწმატი დაყა წიწმატი დავყარო წიწმატი და ბოლო კი კაცო ეკუთვნის გოზიდა ბაბუას ჩვენგან კაცო პატივისცემ აა ხო იქნება კი კაცო სერიოზული პურვალი იქნება ეხა უყურე ჯუბაბიზია აი ეს სურათი თქვენ რომ მითხარით რა სურათი კაცო სურათი რა სურათი ე აგე რა არის რა ვიცი ხო არ ჩანს ვინ არის ბაბუა ჩემი გოზიდა სურათია კაცო ეს გოზიდა სურათია ბაბუა რა კაცო ეს რედგენის სურათი რა თვითონა რო გაადიდე აბა რა მექნა ვერ გავიგე კაცო რა რა უნდა მექნა არ გითხარი ალბომში ამოარჩე ნორმალური სურათი არ იყო მეტი კაცო მარტო ეს იყო და რა მექნა კაცო мама ეხა ვიღაცა გავიდეს თორე ვაფეთე ბადი კაცო გადი იპურმა მაგას მოვაგვარე სურათს კაცო რა მიქნა და მაგას რა უნდა რა მექნა რა სურათი მოიტან მე მაგა ჩვენიერი გადიდებული სურათი მე მაგა გაჩვენა რა გადიდებული სურათი გაქვს мама სურათის განაში ხوارდავდო ა მე გაუკეთე ცხონებულ ბაბუა ჩემს ეკუთვნის მე მგონი ჩემგან ახლა აი შეხედე ა როგორი ვინ არის კაცო ეს ბაბუა შენია თუ ბებია შენი ბებია შენი სურათი რატო გაადიდე თუ მე მგონი რაღაცა ამერია მოიცავს წუთით
აისა? აკ, რომელია ბაბუაში? აი, აგერ ნარცო თამაშობს. არი, мама, სადგავარჩიო, აკ ბაბუაში. აი, არ არის პრობლემა, აჰა. აი, ბაბუაჩემ. დედა რა გაიკეფა აქ, საწყალს. მაგრამ სახერო უჩანდეს რაინს, კაი. არა, ეგეც არ არის პრობლემა, აჰა. აგე რა ჩამოვკიდებ და როგორ გავს კაცო შენ? წყალი როგორ გავს? დიდი მადლობა ბატონო მიხელ რომ შეწუხდით და დაგვაფასეთ ეს. მოწმენდი ცაზე მეხი მოვიდა. რა ჩემი ახლა აღარ უნდა. როგორ მოხდა როგორ იყო მაინც რა? ძილში კაცო. ძილში. დაიძინა და აღარ გაიხვიზა საწყალმა. და ჩვენც აღარ გავაგვიძეთ, იმიტომ რომ ხნიერი იყო უკვე და ჩვენ რა ერთიც ალბათ ეხლა იქნებოდა ეგ ამბავი კაცო, როცა ეკონომიკა ვითარდება და აგერ ბიზნესის განვითარებით კუთხე წინ წავედით და რასმუსენი იყო ჩამოსული, რასმუსენი იყო ჩამოსული და არჩევნები და მთელი ამბავი. ესე როგორ უყარდა არჩევნებში მონაწილეობის მიღება საწყალს? მე ვიცი და მე მაგ პრობლემას ისე მოგვი რახან ესეთი ამბავი იყო და უყარდა ხო არჩევნებში მაგაც ჩვენ ისე ვიზავთ რომ წელსაც მომავალ წელსაც და 3-4 წელი გარანტირებული აქვს ხონებულს რომ არჩევნებში მიიღებს. მართლა დამბურძგლა და ის მაგ პრობლემას ჩვენ მოგვიგვარა. აი, მადლობა. თან პენსია იზრდებოდა ახლა 40 ლარის პატარა საქმეა. პენსია ყოველას მოდა. რამდენი წლის იყო? 99-ში. 99-77-ის ზევით არის, ხო? კი, აშკარად. ხო, და 40 ლარით პლუს ემატებოდა პენსია. დედა, რა მიხედავ რა გვიქნა, ბიჭო. ამო მიღო 40 ლარი ჯიბიდან მომაცანო. ოცმენდი საერთოდ ეს ისეთი ამბავი რა ხო? ისა, გოდიში. დიახ, ფულის დადება სათხდება რომ რახან არიშლით ბატონო მიხეილ? სად შეიძლება? აგერ აპარატით შეგიძლიათ გადარიცხოთ. ა, შეიძლება აპარატი? კი, დავამატეთ ხონებს ეს დავაროტკარო. რა გარგი ეწოდებული. რა გარგი ის არის, კაცო, ნოვაცია მე მივესალმები ყოველთვის. ბოდიში, მიცვალებულის კოდი მითხარით? 19-12 რომელშიც იყო დაბადებული. აღონ თვითავი არ დაგჭეთ, რო არ ჩაირიცხოს მე რა მომთერდი, ანუ რა გინდა მოწმენდილიცაც. აი მე დედა ეს რა დაგვემართა. მოწმენდილცაზე მეხი მოვიდა. მე რა მაინტერესებს, რა წახ. ქსენიაზე ხო ერთად ვიყავით იმაზე პანაშვიძე და შევიდანე ქსენიას 50 ლარი მინუს მიჩვენებს აქ და პავლესი წლისთავი რო არ გადამიხდია, ვითო მაგისი არის, მაგიტო არის. შეიძლება ეგენი მიბმულია ერთმანეთზე. აა, მე იმას ვიმ რომ დენიერ გამიქიშო. თუ არ გავიქეც, გაი, გაი, ბოდიში, მე მოვალ რა, ბოდიში, ო. მადლობა, ბატონო მიხეილ, მადლობა. мама. мама. ეს ამდენი ხანია ვდგევარ, აქ და ფიქრობ და ერთი კაი იდეა მომივიდა რა. ხო мама, გისმენ ბაბუნა შვილო. ბაბუას ქელეხთან ერთად რო გავაკეთოთ, ბებია ჩემის ქელეხიც. ერთად რო გავაკეთე. საჭმელი ჭამე დღეს мама შენ? კი, დილით. დილით რო ჭამე შვილო, მე ხელეხი ბებია შენს რანაირად გავუკეთო, ცოცხალია ხალი. არა, მომისმენ ახლა. მე ბებია ჩემის წინააღმდეგ კი არა, იყოს იცოცხოს ამდენი ხანიც უნდა, მაგრამ ბა ბებიას და ბაბუას ხელეხი გავაკეთოთ ერთად იყოს ახლა. და მე როცა მოკვდება, მე აღარ გავაკეთოთ არაფერი. мама, ტკბილი ჭამე ცოტა შენ, შეიძლება мама გაგეხსნა, მონება სად გაგიგონი? ანუ ცოცხალი ადამიანის ხელეხის გადაგდა. მომისმინე შენ თქვი შენი, მე ჩემსას ვიტყვი, იკამათო და კამაჩი იბადება, ჭეშმარიტება, რაღაცა ჭკვიანო შეიძლება. აუ. мама, ეს ხო იცვანი, мама სასახლემიც გაუკეთა ის არის. რანაირად ყარებია, კაცო, საწყალი გოზი და ყოველ დღე დადის. დედა მუშა საწყალი. ე, თავს ურტყამს ახლა უეჭველი კედელს. დედა მუშა საწყალი, რანაირად ყარებია გოზი დაჭ. თქვენი. აშობი, კაცო. თქვენი იყო 3, კაცო, ეს ვიცრე. სად მიმაქ, არა?
აი რო გადაიხდი სასახლის ფულს, მე რე მივაჭედებ ამებს. უნა მუსოები ესენი. აი, ეტა დამიტოვა, გოზი და ორპირ ქართველი. შენ ამუსიგან და ძილობა გაქხები ინა? ამა, თუ არ დავეწია და ვაფეთო ამას. აკეფეთებია, შვილო, რო გაიწაიღო ის უმი. არაფერ რა ასლარ სითხოს, ვერ გავიგე, ჯერ ერთი რა გააკეთა საერთოდ. სასახლის თავის ჩემი გააკეთებულია და რა შეითხოს ერთი ასე. შენ რა სასახლის თავი გააკეთე, კაცო? არ მინახავს, მაგრამ რა მინახავს, კაცო, გადამრევს ეს მომინარი. აი მე დედა რამეშველება. აი мама აგი რა. ეს რა? სასახლესთან. რანაირ кай შვილო, მომისვინე ერთი წუთი ფორმაზე არაფერს ვამბობ. რა ფორმისაც არის მარ? ეს რაფერებია რა არის ეს? мама მომისვინე, ხა რა შარვალი ჩავაცვით იმაზე ეს მიდის და ხა რა გამეკეთები? мама შენ გადამრევ მე რა გადამრევ ჯერ იყო შენ აიჩემე სტაფილოსფერი კეტები ჩავაცვათ იმაშია რა ქვია ცხონებულს რო შედის ხალხის სიმსვერიკაებ ახლა ეს რო დაოპარო თავზე ყო დაგწინე ტელიუბარი გააგდი აკეთა რა დაბარა აი აკმაიჩ მივაყუდე აუ იყოს ლამაზი და ხატა სადარბაზი აი მე დედა ეს რა დაგვემართა მოწმენდი ცაზე მეხი მოვიდა ეს გოგო ვინა мама ეს გოგო ვინა мама ეს არის ჩემი შეფა ოუ მე რომ ვიკასა ხო იცი რომ ვიკასა შენ შეყარებს შენ მოგივტი მაცალე мама ერთი წუთი მო მადლობა მადლობა ერთი წუთით მადლობა შვილო თქვენი სახელი გენიცოთ ეკას საზეამო რო შეწუხთით ისე უყვარდით ცხოვრებულ გოზიტას რატო არ ჩემი ეკაო გენიცოთ რა არიცი დრო თუ გაქვთ ერთი 10 წუთი აგერ შევიდეთ გვერდზე თვითონ ჭიხა წაუქციოთ ცხონებულს. რაიმე არა ძალიან. შენ გაგაიხარდება იმას ერთი ჭიხა და რა და. აა, мама, რამე ხვავა ჭიხი რა რაღაცა სწორელი. ხო, არა, კარგი, გერეს როგორ ძინა, მე არ დაგაძალე. მე არ დაგაძალე, ჩემო კარგო. გამარჯობა ეკა. საყვარელო ეკა. აი ეს ყავილები ჩემ გაშა. გამოართი რუგერიდა. ფრენგა. მიდი რუგერიდა გამოართი კაცო ასე გული. ვაიმე. ვაიმე რა ლამაზი ყავილებია ძალიან დიდი მადლობა. გაიხარე, გაიხარე. უგმესი მადლობა. კარგად იყავით. გამოგვიარე, გამოგვიარე კიდე ჯერ გადავწევ გორი დღე გელეთ. რა გინდა мама შენ რა? მოწმენდილ ცაზე. რა მოწმენდილ ცაზე? ეხა რო გამოაქანე ეს კალათად აჭუქე იმას. ბოლო იყო დარჩენი. მეტი არა იყო. რა გახშე შეყარებულს და ურიგებს უყალა ვიც მოდის აქ ეს გოგო მომწოს გაცალე თელი ეს. გოზი და რა დავაგო. გულზე. ყველაფერი გვარდება ერთი გასტავ. გურმარილი ხო არის? ლობიო წანილი. რა ყველაფერი კაცო? წიწმატი. ხო. რა ჩავაყოლოთ? ჩავაყოლოთ საწყალს ეს ყველაფერი ჩაწერე შენ. წარი საფარსი მოწყობილობა სარკე სავარცხალი ეს ეს არის კაცო დევს უკვე დევს ხო ის უყარდა საწყალს აჩალე ტუმბოჩკა როაქ თავთან ისი ჩადე უყარდა საწყალს ის ტუმბოჩკა ჩაის სერვისი ჩაწერე უყარდა ჩაის სერვისი ძლიანა თავ 12 კაცზე ის რა ქვია ჟიულ ვერნის 8 ტომეული უყარდა კეთა საწყალს და მაგი ზაპოროჟეცი როა ძველი იქ ხოშობლო თამაშობა შიგი იმის მატორის ის რა ქვია ადანტონ კლიანა ჩადე მატორი უყარდა საწყალს ბატონო ჯუბა დუშკაბინასო ჩავდოთ რა დუშკაბინა კაცო უყარდა შხაბის მიღება და კაცო გადაივლებს ხოლმე რაღაცას იმას არა ცუდია ჩავაყოლო დუშკაბი და მომისვინე ესერი ყველაფერი ჩააწყო რომ ვაკვირდები მე ეს ავა 300 კილომდე ხო და 4 რუჩკა დავამატოთ კიდე ხო ხელის დასაგებია 6 კაი ჯიჯგვივიჩი ხო, ატაცი ერთიანად და გავიტანოთ. კი ბატონო, არ არის ღირსი ბადევისები? მიხედე საქმეს. ღირსია. ბუჩკებს რო არ ვენდოთ. ხო, აა, გენაცვალე, мама, ემას თქვი, სიტყვაზე. აი მე დედა ეს. ვინ არის ეს, мама? ის კოზიტას ძმაკაცი ბოქსიორი როა. დედა საწალე მასაც გაუგია არ უეკავდი სპეციალურად. აი მე დედა ესა დაგვემართა. აი მე ეს რა მოგივიდა, ეს რა მოგივიდა, ვიზიარე, ვიზიარე, ეს რა მოგივიდა, ეს რა მოგივიდა, რა მოგივიდა, ვიზიარე, ვიზიარე. რა მოგივიდა? რა მოგივიდა? რა მოგივიდა? რა მოგივიდა? რა მოგივიდა? ეს რა მოგივიდა? საწალი გოზი დაგაცო ეს რა მოგივიდა? ამას აფეთე, мама, ვიღაცას რომ მიზდევდი, წეღა საფეთე. მეთან კონგსვაიჩ შემოყარი, შილო გამბერარ, წმევაში ვერ უყურე. დედა ვინ არის?
ვაიმე, ვაიმე, სამოგვიმინა, სამოგვიმინა, სამოგვიმინა. ე, გამოგან, გამოგვიმინა. აი, ქავი, რაცას ვაფეთ. ვაი, ე, ქავი, რაცას ვაფეთ. გამოგან, ქავი, გამოგან. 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 გამოგან.